კოვიდის პერიოდში მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი იყო პარტიის თავმჯდომარე, საერთოდ გამქრალი იყო არც არჩანდა საერთოდ. აი კოვიდი რომ უკვე გადავლილი იყო, მერე გამოჩნდა მე. ეს პანდემიაც იყო კიდე ერთი მაგალითი იმის, როგორ იდგა ყოველთვის ბიზნეს ივანიშვილი თავის მოსახლეობასთან და მოქალაქეებთან, იქ სადაც მოსახლეობასთან და მოქალაქეებს ყველაზე უფრო სჭირდებოდათ. გადამალული ბიზნეს ივანიშვილი თავის დანაშაული გეგმის განსახორციელებლად იყენებს თქვენ. ბიზნეს ივანიშვილის ოჯახმა ამ ქვეყნის ისტორიული მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად ასობით მილიონი დახარჯა, 3 მილიარდ დოლარზე მეტი არის ქვემოქმედებაში დახარჯული. ბიზნეს ივანიშვილი არის პროთავისი. ის ყველას ჩამოართმევს ხელს იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს. ეს არის მისი მთავარი მიზანი. ბიზნეს ივანიშვილის ის ხელწერა, რომელიც აქაც გამოჩნდა, როგორ შეიძლება პირადით ემსახურო საზოგადოს, როგორ შეიძლება იზრუნო შენ ხალხზე. Да, მაგალითად ბიზნეს სტუმრობი. აქ მისი პასუხისმგებლობა არ არის, ან ეს პასუხისმგებლობა პერსონალიზირებული არ იქნება, ძალიან ცდება. საჩხერე უკვე ჩამოყალიბებულია როგორც მოდელი, როგორი გვინდა ჩვენ უახლოეს პერიოდში რო საქართველოს დავინახოთ. და ამაში პირდაპირი წვლილია ბიზნეს ივანიშვილის. გახარია ეუბნება ივანიშვილს, რომ შენ ხარ ოლიგარქი და სანქციების შეგეხება შენ. პასუხისმგებლობას ოლიგარქიულ მართლობაზე დღეს ამ ქვეყანაში ვაკისრებთ ბიზნეს ივანიშვილს. არიან ადამიანები, რომლებსაც ქვეყნის წინაშე აქვთ გამორჩეული ღვაწლი. და რა თქმა უნდა, ბიზნეს ივანიშვილი არის შეხება რეალობაში უპირველესი მასშტაბი.